აბა? სალიკუნა რამდენი წლის ხარ მა? ორის. მარიკუნა სენმა? სამის. სამი წლის მარიკუნა და ორი წლის მარიკუნა გვეტყვენა ხა რომელი? მარი ორი წლის მარიკუნა. შემეშალა ბოდიში. სამი წლის მარიკუნა და ორი წლის ზარიკუნა გვეტყვენა რომელი? ქვეყნის დედაქალაქები ვიცით. აბა, მოდი ახლა ჯერ თქვას. სალიმ და თუ სალის არ გაახსენდება, მერე სალი შეუნთხარი მარის. მარი დამეხმარე არ გამახსენდა და შენ დაგეხმარება შენ დაიკო. კაი, შევთანხმდით ხო წესებზე? შევთანხმდით. სალიკუნა გაჩერდო რომ ფოკუსი მეკარგება мама ტელეფონში. აბა სალი მითხარი, ჩვენ ხო საქართველოში ვცხოვრობთ. რომელია საქართველოს დედაქალაქი? საქართველოს დედაქალაქი რომელია? თბილისი. მართალი ხარ? კოჩაქ, თბილისი. ახლა მოდი. შენ ცოტა ხანი არ თქვა და სალი თუ გეტყვის მე დაეხმარე. აბა სალი, გითხარი, ჩვენი მეზობლები დავიწყოთ ახლა. აბა აზერბაიჯანის დედაქალაქი რომელია? ბაქო. მართალი ხარ? კოჩაქ. აბა გითხარი ახლა რომელია სომხეთის დედაქალაქი? მართალი ხარ? მე ვთქვი. შენ იცი კაცო რო ვიცით, იმიტომ შენ ხო, გულში თქვი შენ, გულში თქვი თუ დაჭირდა მე დაეხმარე. აბა ზალი გითხარი, რომელია რუსეთის დედაქალაქი? მოსკოვი. ოი ჯარ ზალიკუნა. აბა გითხარი თურქეთის დედაქალაქი? ანკარა. ოი შენ არ თქვა მამიკო, თუ სალის არ დაჭირდება დახმარება, შენ არ თქვა. შენ ვიცით რო ვიცით, იმიტომ რომ შენ დიდი ხარ და უკვე ჭკვიანი ხარ. გულში თქვი. ოჯა. თუ არა სალი გეტყვის, მარი არ გამახსენდა და მეხმარება მე დაეხმარე. აბა წავიდე ცოტა შორს ახლა. იტალიის დედაქალაქი? რომი. მართალი ხარ? ბრავო. რომი. ლომი არა, რომი. ლომი ხო სამეფეა. ხო და მაშინ დინოთა მეფე არის არც. მართალი ხარ? მეფე, მეფე. დიახ. ცხოვრების მეფე. დიახ. აბა ვთქვათ. ახლა ვთქვათ, მოდი. ინგლისის დედაქალაქი რომელია? მართალი ხარ, ყოიცა. აბა ვთქვათ ახლა ბულგარეთის დედაქალაქი რომელია? სოფია. ოიცა, სოფია. აბა მოდი თუ გახსოვს მამიკო რომელია გერმანიის დედაქალაქი, გახსოვს? ბერლინი. მალადეს. ოიცა. მა, შენ გახსოვს ესპანეთის დედაქალაქი? კი. აბა რომელია? ოჯა, ბრავო. მადრიდი. აბა მაშინ მოდი გავიხსენოთ, რომელია საფრანგეთის დედაქალაქი? პარიზი. ოჯა. პარიზი. ცოტა მარი გიკარნა, ხა თუ შენ გაგახსენდა. ოჯა, დაძექი. უკრაინის დედაქალაქი გახსოვთ? კი. აბა რომელია? მარი გეტყვის. აბა მარი, შენ თუ გახსოვს? რომელი? ო. კი? კი. ოჩა. აბა თუ გახსოვთ. მე მიჭირა ამ სალი მაშინ. კაი, ე, ამერიკა არ გითქვამს. ამერიკის დედაქალაქი? რომელი ამერიკის დედაქალაქი? ვაშინგტონი. ვაშინგტონი. ოჩა. ოჩაგი ბავშვები ხართ.